მე გახლავართ Tamar Gurchiani და ვიქნები დღევანდელი დისკუსიის მოდერატორი, რომელიც ეხება EUTOS თემას და იმ ფონზე, რაც ხდება ქვეყანაში დაწყებული უნივერსიტეტში განვითარებული მოვლენები და განვითარებული პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელებასთან დაკავშირებული პრობლემებით. ძნელი მისახვედრი არ არის, თუ რატომ არის ასეთი. You should perhaps use the headphones. Thank you. ძნელი მისახვედრი არ არის, რატომ არის ასეთი ცოტა ხალხი დარბაზში, თუმცა ჩვენ ძალიან ვაფასებთ იმას, რომ მობრძანდით და ესე იგი ისეთ საკითხებზე მსჯელობაში მიიღებთ მონაწილეობას, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის. შეიძლება ჩავუწოთ. Კარგი, do you hear that? I only think you will know. Now I have it. It says Georgian. That is true. Okay. მოკლედ რა განთარგმანი არ იყო, უბრალოდ ვიტყვეთ წინადადებით, რომ კონტექსტი, რა კონტექსტში ჩვენი დღევანდელი დისკუსია გვაქვს არის ძალიან მძიმე, ორი მნიშვნელოვანი პრობლემის ირგვლივ არის ახლა ხალხი ორგანიზებული, ეს ერთი არის უნივერსიტეტში მიმდინარე მოვლენები, მეორე პირადი ცხოვრების ამსახველი კადრებთან დაკავშირებული საკითხები, შესაბამისად გასაგებია, რომ EUTOS თემასთან დაკავშირებით ჩვენს დარბაზში დღეს ბევრი დამსწრე არ გვყავს, მაგრამ ის ვინც მოვიდა განსაკუთრებულ პატივისცემას იმსახურებს ზუსტად იმიტომ, რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხსაც დავუთმო დრო. განსაკუთრებული მადლობა კი დღეს მინდა გადაუხადო ქალბატონ Bettina Cadenbachs, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩს საქართველოში და ბატონ Donduas, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს, მათი მხრიდან განსაკუთრებული არის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ დაფასებას იმსახურებს ის, რომ დრო გამოყვეს დღეს და Sergi Kapanadzes, უკვე საქართველოს რეფორმების ასოციაციის წარმომადგენელს, ქართული არასამთავრობო სექტორის ასევე ჩართული არის მთლიანად იმ პროცესებში, რაც დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს და მისი მხრიდანაც დასაფასებელია დღეს აქ მობრძანება. სინამდვილეში საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისითაც დღევანდელი დღე საკმაოდ რთული არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კარასინის გაკეთებული განცხადება საქართველოსთვის სავიზო რეჟიმის გაუქმებასთან დაკავშირებით და ასევე თავდაცვის მინისტრის კრიტიკა, რომელიც მან გააკეთა. როგორც ჩანს, წინასაარჩევნოდ საქართველოში არა მხოლოდ შიდა პოლიტიკური ფონი მძიმდება, არამედ საგარეო პოლიტიკურიც. ამ ფონზე განსაკუთრებით საინტერესო არის სწორედ დღეს გერმანიის ელჩის მონაწილეობა, იმიტომ რომ EUTOS მოგეხსენებათ, რომ წელს უკვე ეს ქვეყანა უთავმჯდომარეებს, ხოლო EUTO კი მოგეხსენებათ, რომ სწორედ რუსეთის დამსახურებით 2008 წლიდან EUTOS ოფისი საქართველოში აღარ არსებობს, მისი როლი კი საქართველოს კონფლიქტებთან დაკავშირებით იყო მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი. მოკლედ მე ვიცი, რომ ძალიან მძიმე შესავალი იყო ეს ფონი, ასე ვთქვათ, რა ფონზეც ჩვენ ეს დისკუსია გვიწევს არის ასეთი დამაბნეველი ნამდვილად, ამიტომ ამისათვის ბოდისუხტი ჩვენს მომხსენებლებს. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ფოკუსს არ დავკარგავთ და ესე იგი EUTOS თემაზე და მის როლზე საქართველოში სტაბილურობის, მშვიდობის და დემოკრატიის განვითარებაში, ესე იგი, ყველა ჩვენი მომხსენებელი ისაუბრებს. პირველ რიგში ვთხოვთ მის აღმატებულებას ქალბატონ Bettina Cadenbachs, რომ წარმოთქვას თავისი მოხსენება
ყველა მოხსენების ექნება 10 წუთი და მოხსენებების დასრულების შემდეგ აუდიტორიასაც ექნება საშუალება კომენტარები გააკეთოს ან კითხვები დასვას. დიდი მადლობა. Thank you. So, good evening and thanks. Thank you to those who came here. I fully understand that given the current developments here in Georgia, that maybe the OSCE and what Germany is going to do during its chairmanship is not foremost on everybody's mind. So I would be surprised if it were. Still, what is happening here has also a dimension that pertains to OSCE. I remember when I was 15 years old, that was when the Helsinki Final Act was signed. And as a very young student, we felt completely excited because we believed now something entirely new would start. And what we thought was it was all about arms control. For us, this was the most important thing because at the time, it was that all over Europe, in the Soviet Union and in those countries controlled by the Soviet Union, the Warsaw Pact, everything was full of weapons. And then also NATO had its own arsenal, and everything was aimed somehow onto Germany because we were in the middle and we were squeezed in between. And we didn't like it, especially the young people didn't like it, so we felt it was a very good thing that there was now a forum where slowly but surely all these arms could then disappear from our world and we would feel a little bit safer. So that was one of the things. Nobody had an idea how the OSCE at that time would develop. That it would finally have these three dimensions that it has now, like the military dimension, which is still all about arms control and confidence building measures and safe storage of ammunition and small weapons and light arms and all these things. It has the economic dimension, which is something that we couldn't envisage at the time, which means how does economy play a role when it comes to security, when it comes to security of an entire region, and especially to the security of the 57 countries that encompass the OSCE. And it also has a human dimension, which is all about human rights, about national minorities, about freedoms, freedom of religion, freedom from persecution, about the fights against xenophobia, and all these things. So that is what the OSCE became. Then, after the dissolution of the Soviet Union, everybody thought, now, once again, a new era started, so we don't need the OSCE anymore, and we can concentrate on other things, which means that the OSCE for very many years had a quiet life, wasn't really very prominent. Nobody really thought that it still had a role to play in European security architecture. And then the Ukraine crisis showed us that it was quite the contrary. And that was when we sat down in Germany to think about, should we assume chairmanship, yes or no? There were those who said, don't do it. It's really very complicated. We will always be perceived as being biased. And there will be those who accuse us that we completely understand Russia, so Germany is not in a good position. Then there were the others who said that, well, Germany is the one that imposing these tough sanctions, so they will not be taken serious, and the Russians will not like it, so don't do it. There were all sorts of things, and including what we thought that could we really do this, because having the OSCE chair, as my Swiss colleague knows very well, is a tough challenge, because you have hundreds of events that you have to cover somehow, and you have to find your own personnel to send them there. So now I would say that at least 3/4 of my ministry is completely occupied with everything pertaining to OSCE, because there is always an OSCE dimension to almost everything. So that's one. What we are doing now during our chairmanship, what we have decided is what is most necessary is to renew dialogue. Because dialogue is something really absolutely vital, especially when you are a German diplomat, you understand this, because throughout the times we were separated, the two Germanys, throughout the times it was really tough and hard. Dialogue was the only thing that we kept open. We always kept open communication channels, because once you close them, it's so much more difficult to restart than keeping something simmering very slowly, even if for years it doesn't yield any results. Just by having them,
you already have something, have an instrument that when the time is right is easier to use as when you have to start from scratch. The other is rebuilding trust, which is a big challenge because since Russia has violated the most important commitments that it has assigned to itself, commitments regarding security in Europe, it is very, very difficult to rebuild trust because how do you believe someone when they signed up to something and then they very politely say, oh, well, never mind, it doesn't pertain to us anymore, we do it differently. It's really, really tough. And coupled with this is our third part of our motto, that is restoring security. Restoring security not just with regard to Ukraine, even though this is the most prominent challenge that we have right now and the most prominent conflict, but we are having these protracted conflicts all over the OSCE area. We have it in our neighborhood. We are having the one between Armenia and Azerbaijan on Nagorno-Karabakh, and then there is Georgia, my host country right now, where I can see it every day. I can see every day, and I'm somehow every day I read something about what is happening. I see something that is happening. I have been to the administrative borderline, and I've seen what it means. I've seen what it means to when there is barbed wire cutting through somebody's farm, which you cannot really imagine what it means unless you've been there and unless you've seen that. So it's become very tangible for me what it means to restore security and to do this in an environment that, when you look at it from the outside, when I looked at this region from Berlin, was everything is quiet, so where is the problem? Which is, I have to admit, I was in charge of the EU monitoring mission, and I thought, why do we need this? Every report I get tells me the situation is quiet and stable. So I thought, fine, let's go someplace where we can make a difference. And then I came here and I realized, no, it's not like that at all. Quiet and stable doesn't mean there is no conflict underlying and that it couldn't erupt any moment. So you get a very different perspective once you're here. Looking at our priorities that we have, of course, one of the most important priority, the biggest focus that we will have during our presidency is crisis and conflict management, and that means we are looking at these conflicts and is there something we can do about them. In order to do this, we are not just looking at exactly the role that we could play in addition to the fora that are already there, that already exist. When I look at Georgia and then when I look at Abkhazia and South Ossetia, it's not just is there an additional role for the OSCE to the Geneva talks and to the direct talks that Georgia has established, but it is also surrounding all the questions that have to do with this, which is why we are also going to have a big conference on economic connectivity, because connecting the region is a big part of security. We have realized that, when you want to ship something from China to Europe, that's done very easily. We get it all the time. When you want to ship something from here to the wider region, that's far more difficult, and then you have these territories where nothing will be shipped in because it just doesn't happen, because we don't recognize them, and so there is no way to go there and to bring any goods there, and there is no way for them to do anything like this. So that's something that's really very tangible that you can see, which is why we have this economic dimension, which we will stress and we will see. We will invite, we have already extended the invitation to the Georgian government. We are about to extend the invitation to the business community, because they are the ones at the end who will have to drive this process and to see what's happening. So it's all about security and the different dimensions that have a role to play in security, because it's not just military, it's also the others. Then there is the other dimension, which is the human dimension, which is about human rights. It's about minorities and the rights of minorities. How do minorities participate? How do they participate in electoral processes, for instance? Do they have access to everything? Do they understand the language? Do they feel represented? Does the central government make an effort to reach out to them? That is something we will take, that is something that we will look at, and that is something where we will
try to help, where we will offer opportunities, where we will where we hope that there are ways that we can support those efforts that are already going on, and that we can point to some deficits that need to be addressed, and then we think that our partners in OSCE are going to do this. What actually inspired us to assume the chairmanship and also to look at this region and to look at the conflicts is that the OSCE is a platform for dialogue, and that is what we want to offer, because unless we address the problems and unless we talk to those who create the problems, we will never have a chance to make any difference and to find a way out of this. I mean, that is my minister once said when he was accused of how can you still talk to the Russians, how can you still talk to the Saudis and to the Iranians and to whoever else is not really conforming to our common standards of democracy and of upholding values and everything. He said, well, he would love to intensify our excellent relations to Liechtenstein and to Switzerland and to all the other nice countries, but there is no need, because they already are there and they don't create any problems to anybody. So you have to talk to the other ones. And that is why the OSCE is there, because it's an intergovernmental organization. That means we have to find consensus, and then we have to agree to whatever we do by consensus. So that is the one hope that we have, that if we restart this and we try to rekindle this process and inject it with new life, that even those who have walked away from their own commitments will now, when we negotiate something new, when we come up with something new, then they will stick to it. And all of this, as I said, pertains of course to the conflict regions with Georgia. We are in constant contact with the Ministry of Foreign Affairs as Germany, as the OSCE chair, with the USR, who is in charge, who is a co-chair of the Geneva talks, with our special representative for the Southern Caucasus, who is the former Swiss ambassador here, because he's one of the foremost experts on, especially on Georgia. So we thought it was a terrific chance that we could seize it and that he was willing to support us like this. And then we tried to find out how can we support the Georgian efforts, what is the additional value that we can offer, and we are trying to do this. It is very hard, it will be baby steps, undoubtedly, but if at the end we can say there is a bit of progress here and life has become a little bit easier for the people in this respect, I think then we have done a good job. So that's my introductory remarks. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის. ბატონ დავით დონდუას მადლობთ, ცოცხალი მომჩართოთ. დიდი მადლობა ბიოლის ფონდს მოწვევისთვის, ამ შესაძლებლობისთვის, რომ გავიზიაროთ ჩვენი ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უყურებთ არსებულ პრობლემას და რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ სიტუაცია გამოვასწოროთ. და დიდი მადლობა ბიოლის ფონდს იმისთვის, რასაც თვითონ აკეთებს კონფლიქტების პრობლემების საკითხში. ჩემი გამოსვლა მინდა სამნათურად გავყო. პირველი ძალიან მოკლედ ყველაფერზე მოგვიყვება. პირველი სიტუაცია კონფლიქტურ რეგიონებში. შემდეგ ის თუ რას აკეთებს საქართველოს მთავრობა იმისათვის, რომ პრობლემას რაღაცნაირად უპასუხოს. და მესამე, როგორ ხედავთ ეუთოს როლს გერმანიის თავმჯდომარეობის ჭრილში. დავუწყოთ სიტუაცია ადგილზე. თქვენ ყველა კარგად იცით კონფლიქტის ანატომია, ევროპის ისტორიულ წიაღისეულში წასვლას. ეს კონფლიქტი არასდროს ყოფილა დაყინული, სიტუაცია მუდამ იცვლებოდა. 2008 წელს ამას დაემატა ოკუპაცია და ასევე ამ ოკუპაციას მოყვება ის, რასაც ჩვენ ვეძახით მცოცავ ანექსიას. რას აკეთებს ეს რუსეთი? ცდილობს, რომ
ედუარად შეიწოვოს ეს ტერიტორიები რუსეთის სამართლებრივ სივრცეში და ამას აკეთებს იმით, რომ ცდილობს იმ ადგილობრივი კანონმდებლობა მოიყვანოს ჰარმონიაში რუსულ კანონმდებლობასთან. გასულ ზამთარს ცხინვალთან და სოხუმთან ხელი მოაწერა მოსკოვმა ჩარჩო ხელშეკრულებებს, ჩარჩოს ჩვენი ვუწოდებთ, რომ ეს წოდებული ხელშეკრულებები ითვალისწინებს ეს არის ზოგადი ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებს გვენდებარე დოკუმენტებს, შეთანხმებებს და სხვადასხვა დოკუმენტებს სექტორების მიმართულებით. ეს არ არის მარტო სამხედრო თანამშრომლობაზე, არამედ მოიცავს სახელმწიფოებრიობის, ეგრეთწოდებული სახელმწიფოებრიობის სრულ სპექტრს. და უკვე დაიწყო ამ სექტორული შეთანხმებების გაფორმება. ერთ-ერთი პირველი იყო სამხედრო სფეროში, როდესაც აფხაზეთში შეიქმნა ერთობლივი სამხედრო შენაერთი რუსულ-აფხაზური, რომელსაც ხელმძღვანელობს რუსულ-აფხაზური სამხედრო შენაერთი, რომელსაც აქვს მანდატი, რომ იმოქმედოს არა მარტო აფხაზეთის ტერიტორიაზე, არამედ მის მიღმართაც. მიღმა გულისხმობს საინტერესო. სამხრეთ ოსეთში საერთოდ შეეწყა გაერთიანდა მათი სამხედრო ფორმირება რუსეთის საჯარისო შენაერთებს. ეს პროცესი გრძელდება, როგორც ეს არ არის მარტო სამხედრო და უსაფრთხოების სფეროზე დამიზნული, ეს მოიცავს ყველაფერს: ეკონომიკას, კულტურას, ფინანსებს, ბიუჯეტს და სულ ყველას. და თუ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდა, 3 წლის თავზე ჩვენ მივიღებთ იმას, რომ ეს ტერიტორიები მთლიანად იქნება რუსეთის სამართლებრივ სივრცეში. ამას ყველაფერს დაერთო აგრეთვე ისედაც რთულ ჰუმანიტარულ და ადამიანის უფლებების რთულ სიტუაციას დაერთო ახალი ფორმა, ეს არის ენობრივი დისკრიმინაცია, როდესაც საბავშვო ბაღებსა და სკოლებში დაწყებით კლასებშივე იგრძელება ქართულ ენაზე სწავლება და გალის და მიმდებარე რაიონების ქართველებით დასახლებულ სკოლებში აიძულებენ საწყის ეტაპზე განათლება დაიწყონ რუსულ ენაზე, რაც მიმართული არის იმისკენ, რომ მოხდეს ამ მოსახლეობის რუსიფიკაცია. გრძელდება ხელოვნური ბარიერების გავლება მავთულხლარხების და სხვადასხვა ფორმით, ეს განსაკუთრებით აქტიურად ჩანს ცხინვალის მიმართულებით და ბუნებრივიც არის, გარდა იმისა, რომ აფხაზეთში ადმინისტრაციულ ხაზზე არსებობს ბუნებრივი ბარიერი თავისთავად, რაც არ არის ცხინვალის მიმართულებით, კიდე ეს მიმართულად ხდება იმიტომ, რომ ცხინვალის სამხრეთი ოსეთის მოსახლეობა უფრო მეტად იყო ინტეგრირებული ქართულ საზოგადოებასთან და შეიძლება ითქვას, რომ 2000 წლების დასაწყისში ყოფით დონეზე კონფლიქტი მოგვარებულიც კი იყო. ამიტომ ყველანაირად ცდილობენ, რომ ეს საზოგადოებები გახლიჩონ. ამას დაერთო ის, რომ ცოტა ხნის წინ მიიღეს ადგილობრივი ეგრეთ წოდებული კანონები, რომელიც უკვე შევიდა ძალაში და აფხაზეთის მიმართულებით 1 აპრილს შედის ძალაში. ეს არის მოქალაქეობის უფლებასთან დაკავშირებით, რაც თავისთავად ეს კანონი ჩვენთვის საინტერესო არ არის, იმიტომ რომ მას არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს, მაგრამ მეორე მხრივ ის თუ იქნა ისე განხორციელებული, როგორც იქ წერია, შეიძლება სერიოზული ნეგატიური შედეგები ჰქონდეს ადამიანის უფლებების კიდევ უფრო გაუარესების მხრივ. ცხადია, რომ რუსეთი ცდილობს ამ ტერიტორიების ეფექტურ ანექსიას სწორედ ამ კანონმდებლობის ჰარმონიზაციით და რუსეთის სამართლებრივ სივრცეში შეწყვეტით. ეხლა ჩვენ რას ვაკეთებთ ამისათვის? მეორე ნაწილი ჩემი შესავალი გამოსვლის. პირველ რიგში ვცდილობთ
მაქსიმალურად მივაწოდოთ არსებული ინფორმაცია ჩვენს პარტნიორებს, მეგობრებს და ყველა შესაბამის საერთაშორისო ორგანიზაციას. ამას ვაკეთებთ დღენიადად დამეწმუნეთ ყველა ჩვენ შეხვედრაზე, ყველა ჩვენ სასწავლებლოში, იქნება ეს ოთხი ფორმატში შეხვედრები თუ მრავალმხრივ ფორუმებზე გამოსვლები, ყველგან ძალიან დიდი ნაწილი საუბრის ეთმობა სწორედ აი ამ მიმართულებას. და დავიწყოთ ამ გაკეთება არ არის ადვილი. არ არის ადვილი, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი როცა ჩვენ რეგიონზე არის ყურადღება, ძირითადად აქცენტი კეთდება უკრაინაზე, გასაგები მიზეზთა გამო, ქვეყნის მასშტაბით, ტრაგედიის მასშტაბით, ამის არის სხვა მნიშვნელოვანი ცხელი წერტილები და ცხელი ახალი ამბები, როგორც ევროპაში, ასევე ახლო აღმოსავლეთში, რომელსაც მიაქვს დიდი ნაწილი სწორედ ახალი ამბების. და ჩვენი პრობლემა პლუს ამას კიდევ იმით უარჩევს, რომ მოხდე ახალ ამბებში უნდა იყოს მართლაც ცხელი სიტუაცია, უნდა იყოს როლა, უნდა იყოს ხანძარი, უნდა იყოს ვაიუბედურება, რაც მადლობა ღმერთს არ ხდება ერთის მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ეს კიდევ უფრო რთულს ხდის ჩვენს მუშაობას, იმიტომ რომ მიმდინარეობს ფაქტობრივად ძალიან რთული პროცესები, რომლის წარმოჩენა და რომლის გააზრება საერთაშორისო საზოგადოებას უჭირს იმის გამო, რომ სწორედ არ ხდება ძალის გამოყენება. რუსეთმა ძალა ერთხელ უკვე გამოიყენა 2008 წელს, ეს ძალა ისევ იქ არის და მისი ყოფნა საკმარისია იმისათვის, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას აიძულოს ხელი მოაწეროს ყველაფერზე, რაც მოუწევს. ამიტომ ჩვენი ამოცანა მარტო ის კი არ არის, რომ რუსეთს აიძულოთ ხელი მოაწეროს ჩვენს საპასუხოდ ანაცა იყოს ძალის გამოყენების ვალდებულება, ეს აუცილებელია, მაგრამ ასევე მოვთხოვოთ, რომ არ შეასრულოს ის ვალდებულება, რომელიც 12 აგვისტოს 2008 წელს წესრიგის ხელშეწყობის ხელშეკრულებით აიღო. ანუ ძალის გამოყენება არ ნიშნავს მარტო სროლას. სამხედრო ყოფნა, სამხედრო შეიარაღების გაძლიერება და მუდმივი ხმები, რომლებიც მიმდინარეობს აფხაზეთის და ოსეთის ტერიტორიაზე, ეს თავისთავად არის ძალის გამოყენება. ამიტომ ყველგან ვსაუბრობთ იმაზე, რომ რუსეთმა აქტივისტებს იმ ვალდებულებას ძალის გამოყენების, რომელზეც მან აიღო 2008 წელს. პირადად მე გასულ წელს ვიყავი ყველა შესაბამის საერთაშორისო ორგანიზაციაში და ყველგან ართან არაერთხელ და ყველგან ვცდილობდით და ჩვენი მისიები დღენიადად ამას აკეთებენ, რომ ეს ჩვენი საკითხი მუდმივად იყოს დღის წესრიგში. და ვეუბნებით ყველას, რომ როდესაც განიხილავთ, გასაგებია, რომ უკრაინა მნიშვნელოვანია, მაგრამ როცა კი განიხილავთ უკრაინას, გახსოვდეთ საქართველოს. იმიტომ რომ რაც ხდება უკრაინაში, ეს არ არის მარტო უკრაინის პრობლემა, ეს არის ჩვენი პრობლემაც, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ის რაც ხდება უკრაინაში და საქართველოში, ეს არ არის იზოლირებული შემთხვევები, ეს დაიწყო საქართველოში, გრძელდება უკრაინაში და იქ თუ არ დამთავრდა, კიდევ გაგრძელდება სხვაგან. ასე რომ უკრაინის ამბები თუ გაინტერესებთ, უფრო გაგიადვილდებათ იმის აღქმა, თუ რა ხდება უკრაინაში, თუ საქართველოს თემასაც მასთან ერთად განიხილოთ. გარდა ამისა, უკვე სახეზია უკრაინით გადაღლაც ევროპაშიც და სხვაგანაც და ამიტომ ერთ კონტექსტში განხილვა კიდევ უფრო პიკანტურს გახდის ამ საკითხების განხილვას. ერთადერთი ფორმატი, სადაც რუსეთის მხარეს ველაპარაკებით უსაფრთხოების და ჰუმანიტარულ საკითხებზე ფორმალურად ეს არის ჟენევა, სადაც საერთაშორისო ორგანიზაციების თანდასწრებით ამას ვაკეთებთ. წელიწადში 4 ჯერ იმართება ეს შეხვედრები. ბოლო ერთი წელია, რაც მე ცოტა მეტი რაც მეც ვარ ჩართული ამ პროცესში, რაც მოვახერხეთ, ერთგვარი პატარა პოზიტივი არის ის, რომ ერთგვარი დავასტაბილურეთ სიტუაცია, ნაკლები არის რაუნდების ჩაშლები, ხდება ხოლმე, მაგრამ ისიც თუ ხდება უკვე 7 საათიანი განხილვების შემდეგ, როცა უკვე კავშირად ყველა გასამდები ჩვენთვის მნიშვნელოვანი თემები ერთგვარად გარკვეულწილად ამოწურული
მიღწევია და ასევე რაც მნიშვნელოვანია შევიტანეთ ეგუარი კონსტრუქციულობის ელემენტი და უფრო მეტი არის დისკუსია ვიდრე კითხვა და დაპირისპირება. თუმცა ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ეს იყო ჩვენი ამოცანა, მთავარი ამოცანა წინააღმდეგ. ეს პირველი ეტაპი იყო, მეორე ეტაპი არის მოვახერხოთ ის, რომ ჟენევაში მოხდეს შინაარსობრივი განხილვა იმ მთავარი თემების, რომელიც არის ჟენევის თემები. ეს არის ძალისად გამოყენება, ეს არის საერთაშორისო მექანიზმები ადგილზე და მესამე ეს არის პრობლემების დაბრუნება. Paralelურად ამ საერთაშორისო ჩართულობისა ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირი ჩართულობა, პირდაპირი დიალოგი აფხაზეთთან და ოსეთთან იმის საფუძველზე, რასაც რუსეთი ახლა აკეთებს ერთგანაც და მეორეგანაც ამ მიმართულებითაც არის გარკვეული წვრები, სხვათა შორის ის რაც ხდება აფხაზეთში და ოსეთში, თვითონ იქაურ მოსახლეობასაც მაინდა-მაინც არ მოსწონს, ისინი შეშფოთებული არიან და ყოველ შემთხვევაში რაღაცა მოხერხდა რომ უფრო გააქტიურდა ეს პირდაპირი დიალოგები, გასულწილს რამდენიმე შეხვედრა ჩატარდა ევროპის სხვადასხვა დედაქალაქში, სხვადასხვა თემებზე საუბრობდნენ, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ასევე პარლამენტის და მთავრობის წარმომადგენლები. ამიტომ ეს პირდაპირი დიალოგი ძალიან მნიშვნელოვანი არის და მესამე ძალიან გამიგრძელდა ეს როგორ ხედავთ ეუტოს როლს. ეუტოს როლი ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეუტო დაბრუნდეს საქართველოში, დაბრუნდეს რეგიონებში და არა ეს მარტო ცხინვალში, როგორც ეს ადრე იყო, რაღაც ერთგვარად გაყოფილი ქონდა გაეროს და ეუტოს საქართველოს ტერიტორია და იმის მაგალითად რომ ცოტა კრიტიკული იქნება და იმის მაგალითად რომ რაღაცა სინერგია გამოეჩინათ და რაღაც ესე იქნათ ერთი იყო შემთხვევები, როცა ერთმანეთში გიკლავდნენ კიდევაც და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელსაც შესწევს უნარი, რომელიც ვალდებულია კონფლიქტების თემაზე ემუშაოს, იყოს აქტიურად წარმოდგენილი, ამიტომ ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ეუტო რაღაცა ფორმით დაბრუნდეს მთლიანად საქართველოში, როგორც ცხინვალის რეგიონში, ასევე აფხაზეთის მიმართულებითაც. გასაგებია, რომ ეს ძალიან რთულია, გვაქვს რაღაცა იდეები, რომ თავიდან მოხდეს რაღაცა არამუდმივი ყოფნა, არამედ პერიოდული ჩასვლები, ამის იდეები არსებობს, ჩვენ მოგონილი არ არის, ადრეც არსებობდა ერთ პერიოდი, თითქოს ახლოსაც იყო ქართული მხარე ამის მიღწევა, დანში, მაგრამ ამან არ იმუშავა, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ თუ კი ეუტოს რამის გაკეთება შეუძლია, წლევანდელი წელი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წელს ეუტოს თავმჯდომარეობს გერმანია, რომელიც გაცილებით მეტის ჩვენი მართლმადიდებლობით გაცილებით მეტის გაკეთება შეუძლია, ვიდრე ვთქვათ სხვა ქვეყანას თავისი პოლიტიკური წოლიდან გამომდინარე და თავისი განსაკუთრებული ურთიერთობები რუსეთთან განსაკუთრებული ურთიერთობებიდან გამომდინარე. ამიტომ ძალიან დიდი იმედებს ვამყარებთ გერმანიის თავმჯდომარეობაზე. უკვე ვიყავი ერთხელ ბერლინში, წელს კიდე რამდენჯერმე ვცდილობ ჩასვლა, ძალიან აქტიური კონტაქტი გვაქვს თავდაცვითთან და მის გუნდთან და ჩვენი საელჩო ბერლინში და ვენაში გერმანიის ეუტოს გუნდთან ძალიან აქტიურად მუშაობთ, აგრეთვე შვეიცარიის წარმომადგენელთან, რომელიც წარმოადგენს გერმანიის თავმჯდომარეობას ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში. აქ იდეები გვაქვს, როგორც სამხედრო განყოფილება ელჩმა ასენა სამი მიმართულებით, როგორც სამხედრო ტრანსპარენტულობის მიმართულებით, ასევე ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს ეკონომიკური მიმართულებით და საერთოდ შეიძლება ეს ეკონომიკური მიმართულება იყოს კიდევაც კატალიზატორი და დასაწყისი იმისა, რასაც კონფლიქტის მოგვარება ჰქვია და ვხედავთ ასევე გარკვეულ ინტერესს ადგილობრივი აფხაზური არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, სწორედ ეუტოს მიმართულებით, რაცა ისინიც უფრო აქტიურად იყვნენ ჩართული დობის აღდგენის მექანიზმებში. ეს აქტიურად ყოფილიყო ჩართული უფრო ფედერალურ ლაპარაკებში. დიდი ბოდიში. ჩვენი მიზანი ნამდვილად არ ყოფილა თქვენთვის დისკომფორტის შექმნა.
დიდი მადლობა ბატონო დავით. ახლა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ბატონი სერგი კაპანაძის მოხსენება, იმიტომ რომ ახლა უკვე არასამთავრობო ორგანიზაციის პერსპექტივიდანაც განვიხილოთ ის, რაც თქვენ ახსენეთ, სხვათა შორის პირდაპირ დიალოგი თუ ჟენევის ფორმატი ჩვენ ამ დარბაზში ხშირად გაგვიკრიტიკებია და დღევანდელი აბაშიძე კარასინის ფორმატის ასე ვთქვათ შედეგი არის ის, რომ კარასინმა თქვა, რომ ჩვენს მოთმინებასაც აქვს საზღვარი ბოლოს და მიუხედავად იმისა, რაც უნდა სავაჭრო და ეკონომიკურ ასე ვთქვათ საკითხებს და მხოლოდ ადამიანურ განზომილებას ვეხებით თუ არა, რუსეთი, რომელიც ქმნის პრობლემებს, საეჭვოა, რომ ამ დიალოგისთვის მზად იყოს და თუ კი 2008 წლის კონფლიქტის მერე რუსეთმა შეძლო ის, რომ ეუთოს ოფისი დაეხურა საქართველოში, მაშინ რამდენიც არის პერსპექტივა იმისი, რომ რაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ბრძანა, რომ ოფისი აღდგეს, რამდენად რეალისტური არის ეს თან იმის ფონზე, რასაც ჩვენი ხელისუფლება აკეთებს და თუ არის ეს პერსპექტივა, რა რის ხარჯზე არსებობს ეს პერსპექტივა. იმედი მაქვს, რომ ბატონი სერგი გაგვცემს ამ კითხვებზეც პასუხს. დიდი მადლობა. მადლობა. აი, ამ სხვადასხვა მომდაბარებულ არამედ მომემზადი, ხო? არა, ორი გზეო. არა, თუნდაც ჯობია. კონტექსტში ვსვათ. ის რა არის, მოდი აქედან დავიწყოთ მაშინ, ეს ქონდა საუბარი. მე მგონია, რომ არა ჩვენ ეუთოს ვსაუბრობთ დღეს მე ძალიან სკეპტიკურად ვიყურებ ზოგადად, მიუხედავად ჩემი დიდი სიყვარულისა ეუთოს მიმართ და მიუხედავად იმისა, რომ ჩემ დიპლომატიურ კარიერაში ჩემი პირველი საერთაშორისო გამოსვლა როგორც ეუთოს პარტნიორში იყო ფორუმზე და მიუხედავად იმისა, რომ დღესაც ვჩერდი ეუთოს პანელის ნაწილი, თუმცა საერთაშორისო უმუშავესი, მიუხედავად ამისა ძალიან სკეპტიკურად ვიყურებ და შემიძლია შევადარო ეუთო ბოლო წლებში განსაკუთრებით ხელოვნურ კომაში ყოლ პაციენტს, რომელზეც დაწუნებულია, რომ გარდაიცვალა და რომელმაც ბოლო დღეებში თვალი გაახილა და ეხლა რაღაც იმედი გაჩნდა, რომ შეიძლება არც კი გარდაიცვალოს. ეს ბოლო დღეები არის ბუნებრივია უკრაინას გულისხმობს, როცა როგორ გაცოცხლდა იმედები იმისა, რომ ეუთოს რაღაცა მცირე ქმედუნარიანობა მაინც შეიძლება გააჩნდეს, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ სპეციალური მონიტორინგის მისია, რომელიც უკრაინაშია, ასე თუ ისე თავს ართმევს ფუნქციებს, რომელიც მას გააჩნია. მიუხედავად ამისა, ჩემი აზრით მაინც მე მგონია, რომ ჩვენ დიდი რაღაც იმედები არ გვაქვს ეუთოს ფარგლებში ჩვენი პრობლემების რაკურსთან დაკავშირებით იმ რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი მიზეზი არის ის, რომ ეუთოში სამწუხაროდ საბედნიერად რომ ეს ეუთოსი ერთგვარი წყევლაც არის და მისი ბლესინგიც არის. კონსენსუსის წესი, რომელიც იქ მოქმედებს, არ იძლევა საშუალებას, რომ რაიმე სერიოზული გადაწყვეტილებები იქნას მიღებული არც ერთი მიმართულებით. აქედან გამომდინარე, თუ არ არის მაღალი პოლიტიკური დაინტერესება მნიშვნელოვანი საკითხების გადაჭრით, არც არაფერი არ გამოვა ვენაში და ეუთოში. ამიტომ დავუბრუნდეთ თქვენს ბოლო კითხვას, ამდენ რეალისტური არის და რეალისტური არის მოლოდინი, რომ რაღაც ფუნდამენტური საკითხები იყოს გადაწყვეტილი საქართველოსთან მიმართებაში, ეუთოს ფარგლებში. მე მგონია, რომ არა, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ეს არ იქნება უმაღლეს დონეზე ატანილი რუსეთის ხელისუფლებასთან. იმიტომ რომ ის საკითხები, რომელიც შეიძლება გადაიჭრას მაგალითად ეუთოს მისიის აღდგენა საქართველოში, ან მაგალითად რაღაცა ტიპის უფრო გააქტიურება ეუთოსი გნებავთ კონფლიქტების მოგვარების კუთხით, გნებავთ უფრო მეტი ეკონომიკური ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ სხვაობას ვიძახინე და რაღაც მარტივი სტეპ-აპის კუთხით, არამედ რაღაც უფრო სერიოზულს. მე არ მგონია, რომ შეიძლება იყოს გაკეთებადი, თუ ეს არ იქნება უმაღლეს დონეზე ატანილი მოსკოვთან. უმაღლეს დონეზე მოსკოვთან ატანილი ეს შეიძლება იყოს მარტო ის შემთხვევაში, თუ ამაზე მუშაობს მთელი ქვეყანა, არა მარტო დიპლომატია და არა მარტო საგარეო საქმეთა სამინისტრო და არა მარტო ქართული დელეგაცია ჟენევაში თუ სხვა მაღალ დონეზე, არამედ მთელი საქართველოს სახელმწიფო, მათ შორის პრემიერ-მინისტრი, მათ შორის პრეზიდენტი, ზოგადად თუ ეს არის დღის წესრიგი, რომ საქართველოს რუსეთის პრობლემა იყოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დღის წესრიგში რუსეთთან. მე სამწუხაროდ ამას ვერ ვხედავ, კიდევ ერთხელ ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო, ობიექტური მიზეზებია, რაც ბატონმა დავითვალა ისაუბრა ის, რომ ბევრი სხვა საკითხი არის ამ დროში დღეს ევროპული სახელმწიფოების დღის წესრიგში და აქედან გამომდინარე მესმის, რომ ეს თემები, ჩვენი თემები არ არის პრიორიტეტული და აქედან გამომდინარე 10 საკითხს შორის, რომელიც შეიძლება გერმანიის კანცლერმა
აწიოს რუსეთის პრეზიდენტთან, საქართველოს ალბათ ვერ მოხდება, იმიტომ რომ 10-ვე სხვა ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იქნება. ოღონდ აქვე უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ შანსი იმისა, რომ ამაში ამ 10 საკითხში ფიგურალურად ამოღუნებრივია ქართული საკითხი იყოს, მარტო მაშინ ჩდება, თუ ეს არის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენთვის და ჩვენ ამაზე ვზრუნავთ მთელი ჩვენი ასე ვთქვათ რესურსი. და ჩვენ დამეგონია, რომ როცა ამბობთ, რომ უკრაინამ ასე ვთქვათ გადაფარა დღის წესრიგი, მე აქვე აუცილებლად ვთქვა, რომ მე ასევე მგონია, რომ ჩვენ შანსი გავუშვით ხელიდან, როცა უკრაინის მოვლენები ხდებოდა, ჩვენი პრობლემაც ყოფილიყო მიბმული უკრაინის პრობლემებზე. ეს შანსი ეხლა შეიძლება აქტიურად და გვინდა რომ ისევ დავიბრუნოთ, მაგრამ რატომღაც ეგრე სამშობლო მაქვს, რომ ეს შანსი არ იაშვებული და შეიძლება მარტივი არ იყოს. ამიტომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ანექსიის საფრთხე დგას, ნამდვილად საქართველოს წინაშე და ნამდვილად დგას ანექსიის საფრთხე, ასე ვთქვათ, ცხინვალის რეგიონის, მაგრამ არა მხოლოდ, მაგრამ უფრო ადრე ალბათ ეს ცხინვალს შეიძლება შეეხოს. მაშინ ეს ანექსიის საფრთხე ერთ-ერთი გზა იმისა, რომ ეს ანექსიის საფრთხე ყოფილიყო მინიმიზირებული იქნებოდა, რომ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან თავის დროზე 2013-ში, 2014-ში, 2015-ში მათ შორის ვიმუშავა იმაზე, რომ ის სანქციების პაკეტი, რომელიც უკრაინაზე იქნა გავრცელებული, ყოფილიყო არა მარტო კიევის და არა მარტო უკრაინის მოვლენების, არამედ ჩვენი მოვლენების გამო. ეს ვისო ძალიან რთული არის ამაზე ახლა ამ პერსპექტივაში საუბარი, მაგრამ რატომაც ასევე მგონია, რომ თავის დროზე ამისი შანსი არსებობდა და სამწუხაროდ არ იყო ბოლომდე ამას არ ვამოქმნი არც დაყვედრებით და არც ნიშნის მოგებით, არავითარ შემთხვევაში უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია მინდა, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ მოვახერხეთ ის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში არ ვცდილობდით, რომ ყოფილიყავით წარმოჩენილი როგორც განხილხილების ვაში დასავლეთს და რუსეთს შორის. ამასაც თავისი პლუსები და აქვს თავისი მინუსები. თავისი მინუსებია ის, რომელზეც ახლა მე ვისაუბრებ. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ როცა გადავჩემაზე ევთოს ვსაუბრობთ, ზოგადად ევთოს თავმჯდომარეობას აქვს ძალიან დიდი როლი იმაში, თუ როგორი იქნება შედეგები კონკრეტული ქვეყნის, მაგალითად საქართველოსთვის. ჩვენ გვინახავს მე დეტალებში არ შევარ, გვინახავს ჩვენთვის კარგი თავმჯდომარეებიც და გვინახავს სუსტი თავმჯდომარეებიც, რომლის დროსაც ევთოს არაფერი არ გაუკეთებია, ვერ გაუკეთებია საქართველოს კუთხით. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ გერმანია იქნება ის თავმჯდომარე ქვეყანა, რომელიც ეძლებს რაღაც კონკრეტული საკითხების გადაჭრას და რა თქმა უნდა, ეს საკითხები როგორც წესი არ არის ხოლმე 10 და 12, ალბათ უფრო ეფექტურია, როდესაც ერთი ან ორი საკითხია, რომელსაც თავმჯდომარეობა იღებს მიზნად და ამბობს, რომ ამისი ამ ერთწლიანი თავმჯდომარეობის პერიოდში შეიძლება რომ ეს საკითხები იყოს გადაჭრილი. აქ იყო ნახსენები რა თემებია ეს, მაგრამ დავითვალე სწორად ახსენა, მაგრამ მაინც მინდა რომ ხაზი გაუსვა. მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ალბათ უფრო მეტად მნიშვნელოვანი ვიდრე ევთოს მისიის აღდგენა, იმიტომ რომ არ არის რეალისტური და ევთოს მისიის აღდგენაზე საუბარი და მე არ მგონია რომ მნიშვნელოვანი იყოს რაღაც გარკვეული მცირე ევთოს ყოფნის აღდგენაზე ან შექმნაზე საუბარი, რომელიც ცხინვალის რეგიონში იქნება მსგავსად იმისა, რაც გაეროსებს აფხაზეთში და ეს. მე მგონია რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იქნება და გაცილებით უფრო ასე ვთქვათ, ნაკვალებს დატოვებს გერმანიის თავმჯდომარეობა, თუ კონკრეტული ნაბიჯები გადაიქმნება, კონკრეტული რესურსები გამოიყოფა ეკონომიკური დაახლოების კუთხით ქართველებს და აფხაზებს შორის. ანუ ეს ეკონომიკური ქალბატონმა ერჩვა ბრძანა economic interactivity შესახებ, economic connectivity შესახებ, რომ მათ შორის კონფერენციაც იგეგმება მაღალი დონის. კონკრეტული რესურსები იმ კუთხით, რომ თუნდაც გაიზარდოს ვაჭრობა ქართულ-აფხაზური მიმართულებით, თუნდაც რაღაც მოხდეს გადაადგილების გამარტივება. კონკრეტულ მარტივ საკითხებზე მაქვს საუბარი, მაგრამ არა იმაზე, რომ ერთჯერად პროექტებზე, ვთქვათ, რაღაც ხიდი გარემონტდეს ენგურზე, რომელსაც უკვე 5 წელია საუბარი მიდის და იმედია, რომ რაღაც მალე დამთავრდება, ხო? არ დაწყებულა, მაგრამ იმედი ყოველთვის გვაქვს, რომ მალე დამთავრდება. ანუ საუბარია იმაზე, რომ რაღაც პროცესი ჩაეშვას ისეთი, რომელიც რესურს გულისხმობს თავის თავში და რომელიც რაღაც არ დამთავრდება რაღაც მალე და ეს იქნება რაღაც მიზანმიმართული ქმედებები, რომ აი ევთო არის დაინტერესებული, რომ დაახლოვოს ერთმანეთთან ან ვაჭრობის, ან გადაადგილების, ან ეკონომიკური, ან საგანმანათლებლო სხვა კუთხით და აფხაზეთ. ანუ მე მგონია, რომ ესეთი ერთი საკითხის აღება და ამაზე რესურსის დახარჯვა არის უფრო შეიძლება იყოს უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში ნიშნის დამტყობი, ვიდრე ისევე მცდელობა მორიგჯერ მე-7-ჯერ თუ მე-8-ჯერ 2008 წლის მერე საქართველოში აღდგეს ევთოს მისია, რომელიც ვიცით რომ იქნება წარუმატებელი, თუნდაც იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არც ერთ თავმჯდომარე ქვეყანა
თითქმის არასოდეს ამას არ წევდა პრეზიდენტების დონეზე და ამის გარეშე შანსი არ ჰქონდა აბსოლუტურად გადაწყვეტილიყო. იმიტომ რომ მოსკოვთან თუ მაღალ დონეზე არ იქნებოდა აწეული. და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ და ეს კითხვის ფორმითაც იქნება რუსალბანელს მიმართ ისე დავითის მიმართ, რა კონკრეტულ იდეებზე შეიძლება იყოს მუშაობა. მე ვიცი, რომ არის საუბარი იმაზე, რომ რაც კონკრეტული იდეები, რომელიც შეიძლება განხილული იყოს აფხაზურ მხარესთან დაახლოების კუთხით, რაც არის ძალიან მისასალმებელი ეს იდეები, რომელიც მე ვიცი თავმჯდომარეობას და წარმომადგენელს, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროსაც ციფრით არის სახელმწიფო ხოლმე, რომ აი ამდენი რაღაც კონკრეტული ნაბიჯი შეიძლება გქონდეს. და ძალიან მაინტერესებს კონკრეტულად რა იდეებზია საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ხოლმე მისასალმებელი, რადგანაც რაც უფრო ადრე დავიწყებთ ჩვენ მართლა ეს გახსნილობის პოლიტიკას აფხაზებთან და რაც უფრო მეტ შესაძლებლობას გამოვიყენებთ, მით უფრო დიდი შანსი იქნება იმისა, რომ როდესღაც როცა მე დაგებოთ ის ესეთი ამბობლის პოლიტიკური დარეგულირება, თუნდაც ჩვენ შორის ლოკალურ დონეზე გქონდეს ეს პრობლემა გადაჭრილი და ბოლო თემა დავამთავრებ, ეს ეხება ასევე კითხვის ფორმით შემიძლია დავსვა თუ რა ტიპის შესაძლებლობის გამოყენება შეგვიძლია ჩვენ დღეს თურქეთს და რუსეთს შორის არსებული გაუარესებული მდგომარეობის გამო და არის თუ არა რესურსი იმაში, რომ ეუთოს ფარგლებში იქნება, ეუთოს ფარგლებს გარეთ იქნება, არის მნიშვნელობა ანკარა გახდეს უფრო აქტიური აფხაზეთთან მიმართებაში, არის თუ არა ამაში მიზანშეწონილობა და თუ კი რატომ და რა კუთხით და თუ არა რატო არა, აი ეს იქნება ჩემთვის საინტერესო ამ დისკუსიის სტატუსში. დიდი მადლობა. ახლა აუდიტორიასაც შეუძლია რომ დასვას კითხვები ან გააკეთოს კომენტარები. უბრალოდ ხელისაწევით მანიშნეთ. და მე თანმიმდევრობას უზრუნველყოფ ბატონი სერგის კითხვებიც შეიძლება რომ პასუხი გავცეთ და თქვენ გისმენთ. ახალი ტექნოლოგია და განვითარება შეგვიძლია. ახლა მე უსმენთ თქვენ საუბრებს. საუბრობთ, ლაპარაკობთ, შედეგი ძალიან შორეულია. კონკრეტულ შემთხვევაში ისეთი რაღაცა უნდა იქნას შემოთავაზებული. მაგალითად, ვერ მაქვს მოსაზრება რა აპლიკაციო ტექნიკა. შავი ზღვის პრობლემა, შავი ზღვის ჩამავა, შავი ზღვაში ჩამავა ის მოწესრიგება, შეჩაიდოს ფული. ახლა კაშხლების მშენებლობაზე და იმაზე არის საუბარი. ელემენტარული უბრალოდ ხალხი გაახლოვდეს ერთმანეთთან და გაიხსნა. თავი ნება იყოს ამას. თუ ნება არ იქნება. მოწესრიგებაში რას გულისხმობთ? როგორ და დინარი თვითონ გააკეთებს თავის საქმეს. ყოფილი. არც დაარქვეთ სახელს ის ეროვნული რუსია, პელაველია თუ სევასტია. არ არის შენ აკრომეზობელი, შორემეზობელი. იყო მონაწილეობა. ყველა და მეგონი რომ ნორმალურად გადაწყვეტება თვითონ ბუნება გაძლევთ მაგის შანსს. ანუ შავ ზღვასთან დაკავშირებით რაღაცა. შავ ზღვასთან დინარეებთან დაკავშირებით. აი ახლა არტერიებში სისტემა პრობლემები. აი სისტემა რაღაც პროექტები ესე იგი თქვენ ამას. აი იქიდან დაიწყეთ და არა ტერიტორია დამიბრუნეთ და ეს დინარები დაიწყეთ. ან სხვა რაღაცა დინარების საფრთხის შენებლობით დაიწყეთ. ან ეს რესტორნების შენებლობიდან ასე შემდეგ. რაღაცა კონკრეტული. მაგას არა. დიდი მადლობა. მე მგონია რომ გავცეთ პასუხი ბატონი სერგის კითხვას და ბატონი ლაშას კითხვას და შემდეგ თუ აუდიტორიის კიდევ ექნება სურვილი დავუბრუნდებით. Would you like to respond to the questions? Thank you. Well, first, let me respond to your questions. The first is that for all the criticism that you aim at the OSCE, I have a feeling that the things that you request, that you would like to see, are exactly what is in the domain of the OSCE. So you seem to have some faith that something might happen. There is one thing that I think everybody keeps forgetting over the years, that the OSCE was really very quiet. But as I said, I reminded us of the Helsinki Final Act for a reason. It happened in 1975. 17 years later, Georgia was independent.
So the OSCE had a role to play, and if we try to revive what then the OSCE was, and then this is something where we will continue, I think that is not such a bad thing. So saying that the OSCE is basically useless and more or less dead, I don't think this is right, because if we look at history and if we see how history happens, it's not linear. It's always in cycles, in circles, it's going back and forth. So I think it is really timely that we have decided that putting a lot of things high on the agenda again. That's the one thing. When it comes to Russia and Turkey, yes, that is something, I mean, everybody is concerned about the situation. We are concerned about it. That is something that needs to be solved quite clearly. Whether Turkey can play a role or not, I do not know. Whether Turkey can play a role in resolving the conflict, actually it is for the parties to decide. I am not the one, and the OSCE chair is not the one to say, okay, these countries have to sit together and they have to resolve it. If the countries involved to whom this conflict matters, who are part of the conflict, if these countries believe that another country would be able to play a constructive role, they will hopefully approach that and they will raise this. It's not for us to say, we are not the ones to impose any kind of conditions or to impose any kind of fora where you say, okay, now you have to sit down and now you have to do this or that. That's not going to work. Plus, we stick by agreements, and there are clear agreements on, and I remind you of the 6-point plan, which we call the Sarkozy plan, on who is going to be the co-chair, who is going to sit together, who is going to solve this. So Turkey wasn't in that. If you want to change this, something has to change fundamentally, and that is not for us to decide, because we are not really a party to this. We are not to facilitate, so that's a whole different issue. The other thing is taking everything up at the highest level. Well, bilaterally we already do this. We already have different fora where we do this, where we have different kind of processes, where at the very highest level we talk to those who are really very, very difficult negotiating partners, and where we have this one. I mean, whether it's the Chancellor, whether it's the Foreign Minister, and the contacts they have with Russia on all sorts of issues, that is a given. But the time is no longer that bilateral relations are the moving factor when it comes to solving large-scale conflicts, because this is why we have all these international organizations, and each of these organizations, all of them, they have a role to play, a different one. The EU is involved, the EU has a role to play. The OSCE is involved, has a role to play. The UN is really very active, and by the way, also in Abkhazia, and they have a very positive role there that they are playing. They will correct me if I'm wrong, but that's something. So we have a whole set of instruments, and we have to use them wisely, and we have to use them in the way that they connect, that we are not doubling our efforts and that we have a competition who is the better one. No, each has their part, and that is what we focus on, and that is what we try to achieve. The other question on Black Sea and the rivers and all of that, well, I'm not the right person to address this question or to answer this, because we are not a literal state. This is something that the OSCE, that the Black Sea littoral states have to decide. They want to sit together, they want to do something, they want to create something. And if then there is space for the OSCE or for the EU or for any other organization to help with this, to support this, it's perfectly fine. But it's not for us to say, okay, now let's do something there. The will has to come from those who actually live there and who are the ones who suffer from the current situation and who will benefit when there is a change. And it's not others, it's not the outside that can do this. So I think that's... Დიდი მადლობა, ბატონ დავით. მადლობთ, რა პრობლემად რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ ნდობა აღვადგინოთ. რა თქმა უნდა, როცა 25 წელია საზღვაო თემები გათიშულები არიან, დიდ ნაბიჯებზე ვერ იქნება თავიდან ლაპარაკი და დიდი მოლოდინები არ უნდა იყოს. თავიდან უნდა დაიწყოს და დაწყებულია პატარა ნაბიჯებით, არაპოლიტიკური თემებით, ისეთი საკითხებით, რომელიც
ორივე მხარის ინტერესში არის პრაქტიკული თვალსაზრისით გამომდინარე და ესე პატარ-პატარა წარმატებებმა უნდა გააჩინოს, აღადგინოს ნდობა და მიგვიყვანოს მერე უფრო დიდ საკითხებამდე. ეს მუშაობა დაწყებული არის ძალიან კარგად მიდის მუშაობა სწორედ თქვენით ეკოლოგიური საკითხები, საკმაოდ დიდი თავისუფლება აქვს არა მარტო ახალებს, არამედ ჩვენს კოლხური ბზის პარაზიტთან დაკავშირებით და აი ამაზე ძალიან კარგად მუშაობთ, როგორც ჟენევის მიდამოებში, ისე მხრივათაც და საკმაოდ და კარგი შედეგებიც არის ამ მიმართულებით. საერთოდ ეკოლოგიური თემა ისეთი არის, რომელიც პოლიტიკისგან შორს არის და სწორედ აი ამ მიმართულებით შეიძლება ბევრი რაღაცის მიღწევა. კარგი შედეგები გვაქვს საარქივო მასალების მიწოდებასთან დაკავშირებით, საკმაოდ დიდი რაოდენობით საარქივო მასალის ასლი გადავეცით აფხაზურ მხარეს, სადაც კარგად იყო იქითა მხრიდან, იქითა მხარის მიერ აღქმული კულტურულ მემკვიდრეობაზე არის მუშაობა, როგორც ოქროს ფორმატში, ისე საერთაშორისო შესაბამისი საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით გვაქვს გარკვეული მიზნები იუნესკოს ჩავთოთ ამ საქმეში. არის პოტენციალი, როგორც ვახსენე, ეკონომიკური საკითხების წამოწევის, იმიტომ რომ იქიდანაც არის ინტერესი და ბუნებრივია, როგორც არის ფინანსური ინტერესი ეროვნულობა არ აქვს და ამიტომ ადვილად შეიძლება ესეთი რაღაცების გაკეთება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ის შესაძლებლობები, რომელიც საქართველოს მიიღო ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით, ეს შესაძლებლობები მათაც გაუძლიეროთ. ეს ასე ადვილად არ არის მოაიღო და პირდაპირ გადასცე, მაგრამ თუ არის სურვილი ორივე მხარის მიერ, შეიძლება გაგვინახოს ამის საშუალებები, ჯანდაცვის საკითხები და სხვა ბევრი არაპოლიტიკური თემა, რომლითაც უნდა დავიწყოთ და დაწყებული არის მუშაობა და აი ამან უნდა მიგვიყვანოს შემდეგ უფრო ამის შეიძლება მიგვიყვანოს შემდეგ უფრო სხვა სერიოზული საკითხებამდე. და ერთი პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო ბატონო სერგი თქვენს რემარკაზე, და შემთხვევაში პოლემიკაში არ შევდიო, როგორც ჩემი პოზიცია მინდა თქვა იმასთან დაკავშირებით, რომ 2013-15 წლებში ჩვენ გავუშვით შესაძლებლობა, რომ არ მივეფით უკრაინის სანქციებს. უკრაინის სანქციებს კი არ უნდა მივმოდით, არამედ ჩვენი სანქციები უნდა მოგეთხოვა რუსეთის მიერ, რუსეთისთვის, მაშინ როცა ეს კონფლიქტი ცხელი იყო, ანუ 2008-2009 წელს, მაგრამ მაშინ ეს ვერ მოახერხა. არა ისინი თუ მე არ ვამბობ, რომ ისინი თუ არ მოხერხდა, რომ მაშინ მთავრობამ ვერ იმუშავა სათანადოდ, მაშინ ყველაფერი გაკეთდა, მაგრამ არ გამოვიდა და არ გამოვიდა. ხო 5 წლის შემდეგ უკვე როდესაც ეს კონფლიქტი ერთგვარად გაცივდა, ცხელი აღარ არის და სხვა უფრო ცხელი თეთრი შეიქმნა. შემდეგ იქ მიბმა ყოველად წარმოუდგენელი მეჩვენება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებრივობა მუდმივად საქმის კურსში ვყავდეს. როდესაც ხელი მოეწერა გასულ ზამთარს ზამთარში აბორტით ხელშეკრულებას, ეგეთი შეიძლება ითქვას არ მოგვარს პატენტური განცხადები, მაგრამ უპრეცედენტო დიდი გამხმოვრება ჰქონდა საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. რაც შეეხება თურქეთი იქნება თუ სხვა რა, ნებისმიერ ქვეყანა, რომელსაც შეუძლია პოზიტიური როლის თამაში კონფლიქტის მოგვარებაში, ჩვენ ყოველ მივესალმებით მათ ჩართულობას. დიდი მადლობა. რადგან აუდიტორიიდან ვერ ხედავთ ხერებს, მაშინ ბატონ სერგი თქვენ ხომ არ გსურთ რაღაცის დამატება და პრინციპში შეგვიძლია რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი დისკუსია. ერთი კითხვა გვაქვს. გისმენთ? მე ვსწავლობ ხოდაში მიკროფონი გჭირდება. მე ვსწავლობ ხოდაში დემილათანეთა და ბოდიში მე ვფიქრობ
I think many people ask this question, but you brought it up that you feel there are issues still outstanding about returning to the original villages. Do you really think that's a possibility in Skin Valley? Yes, I do. Matla. Atkom esaduli არ არის, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი ქვეყნის, არა ხელისუფლების, ჩვენი ქვეყნის გასაკეთებელია. ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც არის ჟენევის დღის წესრიგში, მაგრამ ეხლა შეიძლება გავუმეორებ დღის წესრიგში და არა განხილვაში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ვერ ვახერხებთ იმას, რომ ამაზე იყოს ისეთი განხილვები, რაც შედეგს მოიტანს. ამიტომ შემდეგი ნაბიჯი ჩვენი თორემ გვინდა იყოს იქითკენ მიმართული, რომ მოხდეს ამ საკითხის საბუნებრივი განხილვა, რომელიც იქნება შედეგზე ორიენტირებული. გარკვეული მონახაზები და იდეები გვაქვს, უბრალოდ ხა წინასწარ ამაზე საუბარი არ მიმაჩნია სწორად, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს თემა, რომ ეს საკითხი მოგვარებადია, უბრალოდ რთული არ არის, ამას უკვე ძალიან სკრუპულოზური მუშაობა მთლიანად ჩვენი ქვეყნის მიერ და გამზაობა ამის მხრიდან ჩვენს ხელისუფლებაში არის. დიდი მადლობა. მგონია რომ ასუხე რომ რამდენიმე კომენტარს გავაკეთებ ზოგადად რა რაზეც იყო საუბარი. And I'll do first part in English because I think some of the things get lost in the translation when I say them. So a few points on the general issue of the Helsinki Final Act and the big principles of the Helsinki Final Act. I think a major challenge that will be there on the European security arena in the next few years as a part of the dialogue which you mentioned between the West and Russia will be to what extent will there be a revision of the principles of the Helsinki Final Act. I know this is a very unpopular thing to say, and I'm absolutely sure that no Western capital will ever agree to a revision of any principle of the Helsinki Final Act. When I say revision, I don't mean a revision of a document, a change of the principle on the paper. What I mean is the de facto acquiescence to some of the positions that Russia claims to be valid. And here is one. As part of the member of the panel of the OSCE on the European security, where there are a number of other participants from different states, there's also the Russian participant, was the Russian participant. And the debate that I witnessed in the last year and a half or so goes along this following line. Russia argues that a principle of the Helsinki Final Act, which is not in the Helsinki Final Act, by the way, but that's how they interpret it, that the OSCE security is indivisible, that no state has the right to expand its security at the expense of another state. It should be interpreted the way that no country in the neighborhood of Russia should be able to join the alliance which Russia considers to be against its interests. So in this particular case, Georgia's membership of NATO, of Ukraine's membership of NATO, if they ever decide, is against their interest. Now, I have to be very frank in this discussion. I've heard very fierce counter-arguments to this claim of Russia, saying that this is fundamentally unacceptable because every nation has a right to choose its own alliance. But I also have to say that I've heard from quite a few high-ranking former or current officials that, well, yes, on the paper we will never agree to what Russia is saying, but de facto we're not taking Georgia into NATO anyway. So why do you ever have a problem with that issue? Because there will be no membership. So, let's not revise the final, the principle, but nothing is going to happen. So my concern is, and this is not a question or a comment or a remark, it's just a remark, it's just a point that I wish to raise, that there is a concern of mine that as the time passes, as the crises in Europe deteriorate, there will be de facto acquiescence to an attempt of Russia
to revise one of these fundamental principles in life. Not on the paper, not on the record, but in life. And I really hope that capitals like Berlin, like Paris, will not agree to that de facto revision. When I was talking about the Turkey and Russia, maybe it was not interpreted very well. I never meant inclusion of Turkey into any formal format at all. I mean, this is beyond any. What I meant was whether there is a chance to somehow activate the role of Turkey vis-à-vis Abkhazia in terms of maybe the confidence-building activities, maybe have Turkey spend more money, to be very pragmatic, maybe, because Turkey obviously has interest in Abkhazia, and we also have interest in making Abkhazia more open to the rest of the world. So, in the conditions when Turkey does not have the best relations with Russia, maybe there will be something to exploit that. That was just an idea that is probably out there because of these relations between Turkey and right now. How long it's going to persist, that remains to be seen, but I think that's something that one should think about. As for the high-level discussions, once again, this is not an answer or in any way a regret, but it's also something that I have to point out that I think the big problem that we have in our conflict resolution formats is that the conflict resolution format, which is absolutely better than anything we have ever had or anything we could have ever imagined, there's no doubt about that. Geneva talks is a good format. But I think the big problem we have is that we do not have high-level conflict resolution format with Russia. And I think that is a big problem. If you compare it with Ukraine, whether it's the Normandy 4 at the head of the states level or at the Minister of Foreign Affairs level, the lowest format of the Normandy 4 is a deputy ministerial level, which turns out to be the highest level in our case. So I think there is the problem of, there's the vacuum of a high-level conflict resolution format. Now, the reason I'm saying it is that I understand, when the war happens, that's when you create the conflict resolution format. Now, what I would not want to see is to wait for another war to step up the conflict resolution format in any way, because that would be a very sad thing to wait for, to wait for the next conflict to step up. So I think I don't know. This is not. I don't have an answer to that. It's not for anybody to be blamed, but it's just something to think of. That unless there is a stepping up of these discussions, it is highly likely we will still remain in this conundrum where we find ourselves. And let's make no mistakes. Russians, just like we by now, are masters of keeping the status quo as they are. If we want to keep the status quo, we will keep the status quo. If Russians want to keep the status quo, they will keep it for 7,500 years. It's very easy to do. So it has to be somehow, somewhere in the future, that stepping up. I had, since if we were not running out of time, maybe I would have two short questions, and I will switch to Georgie now. But on the ეს მართლა უბრალოდ ინფორმაციის მისაღებად მინდა ერთი როდესაც ჩვენ ლაპარაკობდით დევნილების უფლებების იმაზე, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლება აკეთებდა და აკეთებს ყველაფერს, რომ დევნილები დაბრუნდეს და იქ ჩვენი ასე ვთქვათ პრობლემა არ არის, ეს არის პრობლემა მეორე მხარეს, რომელიც ამას ხელს უშლის და სწორედ გასაგებია ეს და ამიტომ რომ მეორე ჯგუფშიც ეს პრობლემები იქნება, აბა ჩვენ რეზოლუციას და სხვა. მე სხვა კითხვა მინდოდა, ჩვენ გქონდა ესეთი პროცესი დაწყებული რუსეთთან მართლმსაჯულების სასამართლოში, როდესაც გადაწყვეტილება მიიღო ICJ-მ და მან თქვა, რომ არ იღებს საქმეს, ანუ არ მიიღო განხილვაში საქმე და мотивация იყო ის, რომ ჩვენ უნდა ამოგვეწურა კონვენციის ფარგლებში, რასობრივი დისკრიმინაციის კონვენციის ფარგლებში, უნდა ამოგვეწურა რესურსები და თუ რესურსები ვერ ამოწურავდით, იმპლიკაცია დატოვა, რომ მე შეიძლება და უკან დაბრუნებულიყო. ჩვენ მაშინ გქონდა მცდელობა რუსულ მხარესთან, რომ დაგვეწყო დიალოგი კონკრეტულად დევნილების დაბრუნებაზე, უბრალოდ ტექნიკური წმენდის შედეგების აღმოფხვრაზე რუსულ მხარესთან. მოიტაცებს სად ვართ ამ დიალოგში. ეს პროცესი გაგრძელდა, გაჩერდა და ზოგადად მოიაზრება თუ არა, რომ ამ კუთხით შეიძლება იყოს მონიტორინგი ნაბიჯები გადადგმული. და მეორე კითხვა მაქვს კიდე, თქვენ ძალიან სწორად ვწანეთ იმ ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე, რომელიც არის გალის რაიონში განსაკუთრებით და მართლაც ფეთქებადია და შეიძლება მე მაქვს იმედი, რომ მეორე მხარეს გონიერება იყოფა და ამ კანონის იმპლემენტაციას არ მოახდენს, არც რესურსი ეყოფა ამისი და არც ასე ვთქვათ, ამის გამწვევა მოუნდება, მაგრამ
ამისი შანსი ბუნებრივი არსებობს. მაგრამ მოგკითხვა, თუ იგეგმება რაიმე სხვა ტიპის საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში დოკუმენტების რეზოლუციების მიღება, იყო ადრე ეს მოსაზრება, რომ მაგალითად ადამიანის უფლებების შესახებ რეზოლუცია შეიძლება ყოფილიყო მიღებული ან გენასამბლეის ფარგლებში, ან ეხლა ვართ ადამიანის უფლებების საბჭოს წევრი ჟენევაში, ანუ ხო არის მოსაზრება მასთან დაკავშირებით, შეიძლება ამ საკითხის კიდევ უფრო ზემოთ აწევა აი ამ საერთაშორისო ყურადღების მობილიზების კუთხით. ეუთოს თემას ნამდვილად გავხსნით ახლა, მაგრამ მშვენიერია, მე ვფიქრობ აბსოლუტურად რელევანტური კითხვები დაისვა და ეს დისკუსიის ფორმატი იმის საშუალებასაც გვაძლევს, რომ კითხვები დაისვას. მათ შორის მოხსენებების მხრიდანაც. ბატონო დავით, გისმენთ ეს ორი მნიშვნელოვანი კითხვა, რაც დაისვა, იქნებ თქვენ პასუხობთ და შემდეგ ქალბატონ ელც თუ ექნება სურვილი რომ პასუხოს იმ თემებს, რასაც სერგი შეეხო, დავუთმოდით მას დროს. მადლობთ, რაც შეეხება გალის თემას, ამ თემის დისკრიმინაციას და ახალ კანონებს, რომელიც მიიღეს, თქვი რომ სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენთვის ამას პასი არ აქვს, მაგრამ ამას დიდი პასი აქვს, თუ ეს ყველაფერი ისე გაკეთდა, როგორც იქწერია. ჩვენ როგორც მოვიდეს ინფორმაცია, თვითონაც არის ასთა სხვადასხვაობა ადგილზე, ბევრი ამას აფასებს, როგორც დისკრიმინაციულ კანონს, როგორც ერთგვარად შეცდომას და შეწუხებულია, მაგრამ როგორც მეუბნე შეწუხებულები, კანონია და დღეს თუ არა, ხალ შეიძლება ეს ასრულდეს. ამიტომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობას გავაგებინოთ ის არის თუ კანონებში რა წერია და ის სამართლებრივი შეფასება ვაკეთებთ. არა, უბრალოდ მის ასრულებას რა შეიძლება, რა ნეგატიური შედეგები შეიძლება მოუყვეს. ამაზე უკვე ხვალ იქნება განცხადებული საერთაშორისო ორგანიზაციაში გაკეთებული, იგეგმება სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებშიც ამის გაკეთება და ეს ისეთი თემაა, რომლის მიყურადებას, რომლის გაკეთებას ჩვენ არ ვაპირებთ, იმიტომ რომ ეს სწორედ ის საკითხია, რომელიც უშუალოდ აისახება იქ დარჩენილ ქართველ მოსახლეობაზე, რომელიც ისედაც ძალიან რთულ ვითარებაში არის ადამიანის უფლებების მხრივ და ამან კიდევ შეიძლება უფრო მეტად დაძაბოს არსებული ვითარება და კიდევ უფრო გაუარესოს მათი მდგომარეობა. ამიტომ ჩვენ გამოვიყენებთ და ვიყენებთ ყველა რესურსს იმისათვის, რომ ამის შესახებ ამის თაობაზე საქმის კურსში ჩავაყენოთ და საერთაშორისო თანამეგობრობა მოთხოვოთ ის, რომ მათაც კი ვინც ჩადიან სოხუმში, ანუ თანათავმჯდომარეები და სხვა ძალიან მცირე ჯგუფი საერთაშორისო ორგანიზაციებსა, მათაც რაც შეიძლება მკაცრად დააყენონ ეს საკითხი. მათ უნდა იცოდნენ, რომ ეს რაც მათ გააკეთეს არის დისკრიმინაციული და ძალიან ცუდად აისახება ადგილობრივი მოსახლეობის მდგომარეობაზე, ასე რომ ეს არც ერთი მხარის ინტერესში არ უნდა იყოს. ICJ-ისთან დაკავშირებით. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. კარგით, ხომ აქ სურთ ბოლო კომენტარის გაკეთება? Well, I can make some final comments. It is just a final comment on everything that's pertaining to OSCE, because that is what is receiving up. The first thing is, we of course will not change the Helsinki Final Act. No, nobody's going to raise this. When it comes to how Russia interprets certain things, that is very unfortunate. But they have already violated so many commitments they have subscribed to themselves, that the interpretation that Georgia joining NATO is something that is going to threaten our security. In our view, this is entirely ridiculous. We don't believe in it.
And when it comes to anybody who makes statements along those lines that Georgia is never going to be a member and we will never do this, so why should Russia be concerned? Honestly, I have heard lots of statements on this, along those lines. I have heard different statements. I have heard those who said that the earlier Georgia becomes a member of NATO, the better, all these kind of things. At the end of the day, the NATO members will decide when is the time that we can do this. The only thing we can say with regard to Georgia's NATO aspirations, and we have said this all the time, be prepared, do everything that when the window of opportunity opens, you can step through and you are in. And that is exactly what the other countries did, the same thing. You talk to the other countries, to the Baltic states, for instance, they did the same thing. And the message that was told them initially and for years was, you will never be a member. You will never ever be, never. It's not going to happen, ever, out of the question. They are members. So give it all time. It's not easy and it's very difficult, and right now the world is in a very bad shape. And it is true, Georgia is not everybody's highest priority at the moment, but please understand, as long as there are dead children arriving at our shores, we have very different problems that we have to solve right now. And so Georgia is not forgotten, because you can rely on the Georgian foreign policy. They are very good in keeping Georgia alive and keeping it all the time on the agenda. And so we are always aware that there is something and that there is something we need to address. And with regard to OSCE, that is why we said that these frozen or protracted conflicts are the ones that we look at, and this is what we support, and there we see. When it comes to what is planned concretely, well, I leave it, of course, to David to tell us what exactly is planned. I can only say that we will support all efforts that aim at making life easier for the people. There are some things planned. The economic connectivity also is looking, this conference is also looking at maybe involving business people from the occupied territories. We are looking at this, whether it is a possibility or not. It has to be decided. It's not for me to decide this, but we are trying to have this, to be this platform and to offer this platform and to have this also in different workshops where people can sit together and try to find out and to sort out things, so that what you have said, mobility, connecting, economic opportunities, that all of this is possible. Probably not tomorrow, no, but it will happen eventually. Because the world, I mean, it's not really something that I can envisage a world where everything is growing closer all the time, because globalization is just cannot be stopped. And there is this tiny part of the world which is completely outside everything. I mean, it's not North Korea, it's very different. And we are all here, and we are all behind Georgia. With the exception of 4 countries, everybody else is rallied behind Georgia. So I think there is a big opportunity for making steps forward, and we look forward to supporting these steps that can be made. And on high-level meetings, in like the Normandy format, yes, I understand what you're saying. I cannot say whether it's possible or not, whether it would make a difference or not. Since I'm a diplomat, I'm a firm believer in, you know, the working level, experts sitting together, trying to find something, getting civil society together. We haven't spoken about civil society too much, even though civil society is a big part of the human dimension of the OSCE. We are trying to offer opportunities there as well. Getting these together, helping, and then eventually something comes out of that that will enable then the leaders to sit to just benevolently say that this is great what our experts have done. That is what we hope is going to happen. So I think this is all I can say on our priorities and also what we do with regard to this region and what our OSCE chair is hoping to achieve. But of course we are not going to do this alone, and at the end of the day what we will do is we support the efforts that are here and we support our Georgian partners, but we are not the ones to say this is what needs to happen, so let's do it. That would be completely counterproductive. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან რთულია ისეთი ქვეყნისთვის როგორიც საქართველო არის ლოდინი, ასე ვთქვათ, როდის შეიძლება გლობალური კონტექსტი და
ძალიან რთულია ასევე იმ სირთულეების ფონზე, რაც ჩვენ გვაქვს ოპტიმიზმის შენარჩუნება, მაგრამ ეს მართლა საუკეთესო რჩევა არის, რაც მეორეს მე მომისმენია, რომ ისეთი დინამიური არის ეს კონტექსტიც, როდის შეიძლება რადიკალურად არავინ იცის და ჩვენი მოვალეობა მართლაც ის არის, რომ მზად ვიყოთ ამისათვის. იმედი მაქვს, რომ ამ დისკუსიამაც რაღაცა წვლილი შეიტანა ამაში, ჩვენ გავიგეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიციის შესახებაც, ასევე ისიც გავიგეთ თუ გერმანიის თავმჯდომარეობის პერიოდში ეუთოს რა როლის თამაში შეუძლია საქართველოს კონფლიქტების ტრანსფორმაციაში. და ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები დაისვა ბატონი სერგი კაპანაძის მხრიდანაც, რომელიც წარმოადგენდა საქართველოს რეფორმების ასოციაციას დღეს ამ დისკუსიაზე. ყველას მინდა მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის და იმედი მაქვს, რომ ეუთოს როლი გერმანიის თავმჯდომარეობის პირობებში მართლაც გაიზრდება საქართველოში და ეს გლობალური კონტექსტი საქართველოს სასარგებლოდ შეიცვლება. დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის.